მონოლოგი. ბერძნული სიტყვა მონოს ქართულად ნიშნავს ერთს, ხოლო ლოგოს ნიშნავს მეწყველებას, სიტყვას. მონოლოგი არის მეწყველების სახეობა, რომელსაც ერთი სუბიექტი ყავს. მონოლოგი არის რთული სინტაქსური მთლიანობა და არ უკავშირდება, ან თითქმის არ უკავშირდება თანამოსაუბრის მეწყველებას. მონოლოგი როგორც ტექსტის ეპიკური ან ლირიკული ნაწყვეტი, რომელიც დროებით წყვეტს მოქმედებას და მაყურებელს ჩააფიქრებს, ჩნდება უკვე ანტიკურ დრამაში. ანტიკურ დრამაში ეს ზოგჯერ იყო განყენებული მსჯელობა იმ საკითხების შესახებ, რომლებიც უშუალოდ არ მიემართებოდა პიესის მოქმედებას. ამ მონოლოგით ქორო მიმართავდა ხოლმე მაყურებელს, მაგალითად არისტოფანეს კომედიებში. ან ეს იყო მაცნეთა მოთხრობები იმ მოვლენების შესახებ, რომელთა წარმოდგენა სცენაზე შეუძლებელი იყო. მონოლოგმა ახლებური სახე მიიღო ხასიათების დრამაში. მისი განვითარების ახალი ეტაპი დაიწყო მე-16 საუკუნის ბოლოს და მე-17 საუკუნის დასაწყისში, დედოფალ ელისაბედის ეპოქის თეატრში, ინგლისში და ფრანგულ კლასიცისტურ თეატრში. ინგლისურ თეატრში პიესის მოქმედი პირების სიახლოვე მაყურებლებთან წარმოქმნიდა საგანგებო ატმოსფეროს. მაყურებელი ხდებოდა პერსონაჟთა მეწყვლების უშუალო ადრესატი. დრამის მთავარ შინაარსად იქცა პერსონაჟთა სულიერი მოვლენები, რომლებიც თავს იჩენდა მონოლოგებში. ეჭვები მთავარი გმირისა, რომლის წინაშეც რთული არჩევანი იდგა, აისახა შექსპირის ჰამლეტის სახელგანთქმულ მონოლოგში ყოფნა. მონოლოგის ნაირსახეობა არის შინაგანი მონოლოგი. შინაგანი მონოლოგი არის პერსონაჟის მიერ საკუთარი თავისადმი მიმართული შინაგანი მეტყველების გადმოცემა. ის ფართოდ გამოიყენებოდა მე-19 საუკუნის ლიტერატურაში იმისთვის, რათა გამოაშკარავებულიყო პერსონაჟის განცდები, მისი შინაგანი სამყარო. ცნობიერების ნაკადისგან, რომელსაც დავახასიათებთ ქვემოთ, ცნობიერების ნაკადისგან განსხვავებით, შინაგანი მონოლოგი ექვემდებარება პერსონაჟის შინაგან ლოგიკას. შესაძლებელია დაკვირვება იმაზე, თუ როგორ მივიდა პერსონაჟი ამა თუ იმ დასკვნამდე. შინაგანი მონოლოგი წარმოადგენს გმირის მდუმარე მეტყველების უშუალო ციტირებას,
რომელიც ყოველთვის როდი ისმება ბრჭყალებში. შინაგანი მონოლოგის ნიმუშია, მაგალითად, ოთარანთ ქვრივის შინაგანი მეტყველება, მას შემდეგ, რაც გიორგი გაემართება არჩილთან სამუშაოდ.